Потом Гакотр да имедиели, роца и сакартулоса да зло базрис месамец аконтролеб да регионули сават пропоебис мшенеблоба. Эрдрост арматебули бизнес истис ука эффекти шенцоли агмочта. Сахамцепо смир таус мохол валдебуле базе фирмис менеджментма вергау зло имедиели сакциебис 85% пробели дрес алдаги бисиай гахта. Умсхуля сигаригеба картул садезгоево базарзе. Компания Алдаги БСИ имедиелис акциебис 85% 8 миллион лара чеисқида да дарчелили 15% шеисқидуазе акционерებთან მოლაპარაკებას განაგრძობს. Ეს არის კონსოლიდაცია, რაც მომგებიანია როგორც აქციონერებისთვის, ისე კომპანიისთვის, კომპანიის დონეზე და შესაბამისად ახლა გამომდინარე აქციონერმა გადაწყვიტეს, რომ აერთიანებული იყოს ორი კომპანია. Алдаги БСИ გაერთიანების აუცილებლობა იმედიელის წინაშე მას შემდეგ დადგა, რაც სახელმწიფო პროგრამით აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობამ ფინანსური პრობლემები შეუქმნა. Თუმცა ამ ინფორმაციას იმედიელის წარმომადგენელი უარყოფს. Აკუტრების საფრთხე იმედიელს არ ედგა, ფინანსური მაჩვენებლები ამ საშუალებას ნახვის შედეგად მაგის საშუალებას იძლევა, რომ ეს დასკვნა არ მივიღოთ, ასე ვთქვათ. Უბრალოდ ეს არის ბიზნეს გადაწყვეტილება, ეს ჩავთვალოთ. Იმედიელის სურვილს ბიზნეს გადაწყვეტილება ასე ჩათვალონ არეთან ხმებიან ექსპერტები. ისინი განმარტავენ, რომ რეგიონებში საავადმყოფოების იძულებით მომშენებლობამ კომპანია კრიზისში ჩააგდო. სახელმწიფომ დაავალდებულა კომპანიები, რომ მათ თუ სურთ რომ მიიღონ მონაწილეობა სახელმწიფო პროგრამაში, მათ უნდა აეშენებინათ საავადმყოფოები. და რომელი კომპანიაც გაუძლებს ამ ფინანსურ ზეწოლას ამ თვალსაზრისით, ალბათ ის კომპანია შესაბამისად ფუნქციონირებს სადაზღვო ბაზარზე. Სადაზღვო ინსტიტუტში ბაზარზე გამოკვეთილი ლიდერის გამოჩენას მომხმარებლისთვის დადებით მოვლენა დაფასებენ. Ჯერ თვითონ ექნება სურვილი შეინარჩუნოს ეს პირველობა და უფრო გაძლიერდეს, ასე ვთქვათ, მეორეც სხვა კომპანიებს გაუჩნდებათ უფრო დიდი მოტივაცია იმისი, რომ პირველ რიგში ხარისხის აწევით და წინსვლით რაღაც კონკურენცია გაუწიონ. Экспертები ასევე აცხადებენ, რომ პროდუქციის მაღალ ხარისხს თავისუფალი ბაზარი განსაზღვრავს და არა სახელმწიფოს მიერ ბიზნესისთვის თავსმოყვეული სოციალური პოლიტიკა.